დიახ, მადლობთ ნინო. მოკლედ კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობის, ჩემო ძვირფასო პარტნიორებო და ჩემო ძვირფასო შემობრძანებულო სტუმრებო. გაგეცნობით ჩემო ძვირფასებო, მე გახლავართ ნანი სიკინჭალაშვილი, ვინც არ მიცნობს, კომპანია ლივგუდის ოფიციალური კლუბის წევრი და სტატუსით გახლავართ ოქრო, ჩემო ძვირფასებო. აქვე მინდა გითხრათ, რომ მყავს მეუღლე, ორი შვილი და ხუთი შვილიშვილი. ჩემო ძვირფასებო, ესე გაგეცანით ჩემო ძვირფასებო, ვინც არ მიცნობთ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ ძვირფასო სტუმრებო, რომ შემობრძანდით ამ მნიშვნელოვან ჩატში, მიიღეთ გადაწყვეტილება, გადადგით უკვე თქვენ პირველი ნაბიჯი, რომ შემობრძანებულიყავით ამ საღამოს და მოგესმინათ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მე ამისთვის პირადად გიხდით მადლობას გამოყოფილი დროისათვის, ჩემო ძვირფასო სტუმრებო. მოგახსენებთ ახლა ჩემო კარგებო, რა ინფორმაციას გავაჟღერებ და სად იმყოფებით. თქვენ იმყოფებით კომპანია ლივგუდის საქართველოს დიდ ჩატში, ჩემო ძვირფასებო, და მოისმენთ ეხლა ამ კომპანიის შესახებ ინფორმაციას. ეს კომპანია გახლავთ, ვახსენე, კომპანია ლივგუდი. ეს კომპანია ნამდვილად ცვლის ადამიანის ცხოვრებას რეალურად ცვლის, ჩემო ძვირფასებო. როდესაც პირადად მე გავიგე კომპანია ლივგუდის შესახებ, სწრაფადვე მივიღე გადაწყვეტილება და გადავწყვიტე, რომ დავრეგისტრირებულიყავი ამ კომპანიაში, რადგან ძალიან მომეწონა ამ კომპანიის ინოვაციული ბიზნეს მოდელი. ეს გახლავთ ინოვაცია, ახალი მოდელი, ჩემო ძვირფასებო, და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ მე დავრეგისტრირებულიყავი და დამეწყო ბიზნესი ამ მნიშვნელოვან კომპანიაში და ნამდვილად დავიწყე და დღეს ვფიქრობ, რომ მე ვარ წარმატებული. იმიტომ რომ თვითონ კომპანია ჩვენ გვაძლევს ამის საშუალებას. აქვე მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, რომ ეს კომპანია დარეგისტრირდა 2022 წლის 13 დეკემბერს ფლორიდის შტატში და უკვე 220 ქვეყანაში და მეტ ქვეყანაში ოპერირებს, ისე რომ მოიცვა მთელი მსოფლიო, ნამდვილად ლაპარაკობს დღეს მთელი მსოფლიო კომპანია ლივგუდზე, იმიტომ რომ 220 ქვეყანა, ჩემო ძვირფასებო, ეს ნამდვილად არ არის ცოტა რაოდენობა, ცოტაღა და მართლა მთლიანად მთელს დედამიწას დაიპყრობს. ესე რომ ვთქვათ და როგორ ამას აუცილებლად მოგახსენებთ, ჩემო ძვირფასებო. ეს კომპანია რომ ნამდვილად არის ლეგალური, გამჭვირვალე, ამის დამადასტურებელი ძალიან ბევრი ფაქტორია, ჩემო ძვირფასებო, და სწორედ ამ კომპანიამ 2 წლის განმავლობაში თავზე უკვე მიიღო 3A+, ეს არის უმაღლესი შეფასება, რომ კომპანია არის ნამდვილად საიმედო და ეს გახლავთ ოფიციალური რეიტინგი. მოგეხსენებათ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში და განსაკუთრებით ფლორიდის შტატში ფეიკი კომპანიები ნამდვილად არ განიხილება, ჩემო ძვირფასებო. შესაძლებელია ვინმე მოახერხოს რაღაც, მაგრამ თუ ის ფეიკია 6 თვის განმავლობაში, მეტი ის კომპანია ვერანაირად ვერ მოძლევს ბაზარზე. და კომპანია უკვე მოგახსენეთ, რომ 2022 წელს დარეგისტრირდა და უკვე მილიონებს ითვლის. მილიონი კლუბის წევრი ყავს, მილიონობით, 2 მილიონზე მეტი კლუბის წევრი ყავს უკვე ამ კომპანიას. მოგახსენეთ, რომ ეს კომპანია ნამდვილად არის სანდო და როდესაც ადამიანი გადაწყვეტს, რომ დარეგისტრირდეს ამა თუ იმ კომპანიაში და გასცეს ინვესტიცია, მან აუცილებლად უნდა გამოიკვლიოს კომპანია და მისი შესაძლებლობები. აუცილებლად ისე არავითარ შემთხვევაში არ უნდა განახორციელო ინვესტიცია. და არ იკითხავთ რა, უნდა განახორციელო კომპანია ლივგუდში სულ რაღაც $50 შეგიძლიათ თქვენ ჩემო ძვირფასო სტუმრებო, თქვენთვის საუბრობ, რომ ამ კომპანიაში განახორციელოთ ეს $50 ინვესტიცია და დაიწყოთ თქვენი საკუთარი ბიზნესი. აქვე მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, რომ დღეს ისეთი ცხოვრება მოვიდა, რომ ვისაც არ ექნება ონლაინ ბიზნესი, აი ის ადამიანები უკვე ჩაითვლებიან დაჩაგრულებად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დღეს ძალიან ბევრი ცივილიზაცია წინ მიდის და ძალიან ბევრი მუშახელი გამოთავისუფლდა და ძალიან ბევრი სამსახურები დაიკეტა და ამიტომ ყველა უნდა შეეცადოს, რომ ჰქონდეს ონლაინ ბიზნესი და მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში შეგიძლიათ თქვენი ეს ონლაინ ბიზნესი განავითაროთ ნებისმიერ ადგილას. დღეს საქართველოში დარეგისტრირდი, შეგიძლია ნებისმიერ ქვეყანაში წახვიდეთ და იქ განავითაროთ თქვენი ბიზნესი. ნახეთ, რა ხდება ჩვენთან კომპანია ლიგუჩი. პირველ რიგში კომპანიის მისია მიაღწიოს თითოეულმა ადამიანმა წარმატებას და ასევე გახდეს და მქონდეს ჯანსაღი ცხოვრების წესი. აი სწორედ ამ ორ პირობაზეა დამყარებული ჩვენი კომპანიის მისია, ჩემო ძვირფასებო. ეს არ გახლავთ ქსელური მარკეტინგი, ეს გახლავთ კლუბური სისტემა. აი განსხვავება ეს არის. დღეს მოგეხსენებათ, რომ ბაზარზე ძალიან ბევრი კლუბური სისტემა არსებობს. ნუ Amazon-ი, Costco და ასე შემდეგ არ ჩამოვთვლი, ჩემო ძვირფასებო, მაგრამ ეს არის სრულიად განსხვავებული კლუბური სისტემა. კომპანია ლივგუდი აშენებს ისეთ კომპანიას და სთავაზობს ადამიანებს გრძელვადიან ბიზნესს. ნამდვილად ეს კომპანია აწმოდა მომავალი და არის გრძელვადიანი ბიზნესი, იმიტომ რომ მე უკვე აღარ მეგულება მსგავსი და არ ველოდები უკეთეს კომპანიას, რაც ამჟამად არის კომპანია ლივგუდი. რომ გადავთარგმნოთ სიტყვა ლივგუდი, ნიშნავს იცხოვრე კარგად. და სწორედ აი ამ პრინციპზეა დამყარებული კომპანია ლივგუდი და თითოეულ ადამიანს შეუძლია კიდევ განავითაროს ეს ბიზნესი და იყოს ჯანმრთელი და იცხოვროს ბედნიერად კომპანია ლივგუდთან ერთად, როგორც მე ვარ ამჟამად ძალიან ბედნიერი და რაში გამოიხატება ჩემი ბედნიერება, ჩემო ძვირფასებო, აუცილებლად მოგახსენებთ. ვინ შექმნა? პირველ რიგში აუცილებლად ესეც უნდა გამოიკითხოთ, ჩემო ძვირფასებო, ვინ ქმნის კომპანიას, ვინ უდგას სათავეში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ჩვენს კომპანიას სათავეში უდგას არაჩვეულებრივი ორი პიროვნება, ჩვენი კომპანიის პრეზიდენტი ბენ გლესკი და ნოუდერ ხაზანი, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდათ ქსელურ ინდუსტრიაში. 25 წლიანი გამოცდილება ჰქონდათ და მათ იცოდნენ ძალიან კარგად, რა იყო და რას მოიცავდა ქსელური ინდუსტრია. მოგახსენებთ, რომ მეც მოღვაწეობდი ქსელურ ინდუსტრიაში. მაგრამ რა არ მოსწონდათ ამ ორ არაჩვეულებრივ ადამიანს, კრეატიული ადამიანები, ადამიანების მოყვარულები, ჰუმანური ადამიანები, არ მოსწონდათ ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ 20%-ია წარმატებული ქსელურ ინდუსტრიაში და აქ კომპანია ლივგუდში აბსოლუტურად ყველა იქნება წარმატებული, ვინც გადაწყვეტს, რომ იმოღვაწეოს და განახორციელოს თავისი ინვესტიცია ამ კომპანიაში. დიახ, ძალიან ცუდი იყო ის ქსელური მარკეტინგი და მე მოგახსენებთ ჩემს პატარა ისტორიას, საიდან მოხვდი ქსელურ ინდუსტრიაში. და მე შედარებას რომ ვაკეთებდი ქსელურ ინდუსტრიაში, სადაც მე მოღვაწეობდი წლების განმავლობაში და ვადარებ და შევადარე კომპანია ლივგუდი და იმიტომაც გადავწყვიტე, რომ მე დამეტოვებინა ქსელური ინდუსტრია და მთელი ძალები ჩამედო კომპანია ლივგუდში და მე ნამდვილად გამიმართლა და ვარ დღეს ძალიან ბედნიერი. ნახეთ, მე ვიყავი ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ჩემო ძვირფასებო. მუშაობდი სულ სხვა სფეროში, მქონდა მაღალანაზღაურებადი ხელფასი. მქონდა კარგი ცხოვრება, ესე რომ ვთქვათ, რაიონშიც, თბილისშიც, საკუთარი ბინები, მყავდა საკუთარი ავტომანქანა, ბოლოს ჯიპით დავდიოდი, ჩემო ძვირფასებო. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ვიტყვი რატომაც ვამბობ, ჩემო ძვირფასებო, მაგრამ რა არ მქონდა ყველაზე მნიშვნელოვანი, მე არ მქონდა ჯანმრთელობა. მე ვიყავი უმძიმეს მდგომარეობაში. ვიყავი ლოგინად ჩავარდნილი, აღარ მქონდა უკვე სამსახურის მუშაობის თავი უკვე ფაქტიურად აღარ მქონდა, ვიყავი დეპრესიაში და მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, რომ ჩემი ჰობი იყო ბავშვობიდან, ნუ არ ვიცი, მეხუთე კლასიდან საჭესთან მიჯექი და ჩემი ჰობი იყო, რომ მე ყოველ 6 თვეში უნდა შემეცვალა მანქანა და ამას ვაღწევდი. და ბოლოს რომ ასე ცუდად ვიყავი, რა თქმა უნდა, მოგახსენეთ, რომ მქონდა მაღალანაზღაურებადი ხელფასი და არ მიჭირდა პროფესორებთან და ექიმებთან სიარული და ვიხარჯებოდი, მაგრამ უშედეგოდ, ჩემო ძვირფასებო. და ბოლოს მოკლედ აღარ შეიწოვებოდა ჩემ ორგანიზმში კლასიკური მედიცინა, მე არ უარყოფ, ჩემო ძვირფასებო, და ამასაც ავხსნი, გამომავალ სიტუაციაში აუცილებელია კლასიკური მედიცინა, მაგრამ ჩემი ორგანიზმი უკვე აღარ შეიწოვებოდა, შეიწოვდა უკვე იმ ნევსებს და ყველა ადგილი მქონდა, ესე რომ ვთქვათ, გაუბედურებული, დაჩირქებული, გაწითლებული, დალურჯებული და ნუ რა ვიცი, გადასხმები და აი იმის შემდგომ დაირღვა ჩემი ჰორმონალური ბალანსი და მერე შემდეგ წონაშიც მოვიმატე და ამიტომ ვიყავი ესე ლოგინად ჩავარდნილი, ვიყავი საშინელ დეპრესიაში და ჩემს მანქანას იმიტომაც ვახსენე, რომ უყურებდი, ჩემ შვილებს ვეუბნებოდი, დედა, ძალიან გთხოვთ, წაიყვანეთ ეს მანქანა, მომაშორეთ, არ მინდა, აღარაფერი აღარ მინდა. წაიყვანეთ, ძალიან გთხოვ, რომ ვხედავ ცუდად ხვდები, უფრო წაიყვანეთ ჩემი მანქანა, თვალით არ დამენახოს ჩემი მანქანა, თქო და ნუ ბავშვებმა, არ ვიცი, გადამალეს ეს მანქანა და ნუ ასეთ ცუდ სიტუაციაში ვიყავი და ჩემმა მეგობარმა შემომთავაზა ქსელური მარკეტინგის პროდუქცია, ბიოდანამატები, დღესაც მადლიერი ვარ იმ ჩემი მეგობრის, იმან მომიყვანა დღემდე, მას რომ არა, მე ნამდვილად არ ვიქნებოდი თქვენს გვერდით ეხლა, ჩემო ძვირფასებო და მართლა ვარ უბედნიერესი ადამიანი და წამიყვანა ერთ-ერთ კომპანიაში და დავიწყე იმ პროდუქციის მოხმარება და რა თქმა უნდა იმ კომპანიის პროდუქციამ დადო შედეგი და მოვედი თქვენამდე, მაგრამ ამბობენ რომ ჯობნის ჯობნი არ დაილევაო, მე შემდგომ რომ გავეცანი კომპანია LiveGoods და დავაგემოვნე ამ კომპანიის პროდუქცია, მე სრულიად ყველაფერი დავტოვე და მთელი ძალებით გადმოვედი კომპანია LiveGoods-ში. აი ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, რატომ არის ეს კომპანია განსაკუთრებული? ზრუნავს იმაზე, რომ იყო ფინანსურად დამოუკიდებელი და ზრუნავს იმაზე, ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომ თვითეული ადამიანი იყოს ჯანმრთელი. თვითეულ ადამიანზე ზრუნავენ. გაოცებული ვართ ჩვენ ყველა პარტნიორები ამ ადამიანების ჰუმანურობით და მართლა არაჩვეულებრივი ადამიანები გახლავთ. ისინი იყვნენ ნამდვილად მილიონრები, მაგრამ შეიმუშავეს ეს, არ ვიცი რა პროგრამა, ვერ იტყვი იმას, ნეტა ეს ასე იყოს, ნეტა ის ისე იყოს. არაჩვეულებრივად აქვთ ყველაფერი, თვითეული დეტალი აქვთ გათვლილი, ჩემო ძვირფასებო. ნახეთ, გითხარით რომ ეს კომპანია გახლავთ კლუბური და ყოველთვის ვადარებ მე, ჩემო ძვირფასებო, კომპანია Amazon-ს. კომპანია, იმიტომ რომ პატარა ბავშვმაც კი იცის Amazon-ი რას ნიშნავს, რომ შეგიძლია ნებისმიერი რამ შეიძინო და ასევე გაყიდო. Amazon-ი უკან არავის არაფერს არ უბრუნებს. და კომპანია LiveGood-ი სრულიად განსხვავდება, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ კომპანია გვაძლევს ხელფასებს, ბონუსებს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი დღეს, რომ არაფერს არ ვყიდი. აქ არ არის ყიდვა-გაყიდვა, არ გევალდებულება. აქვს ბიოდანამატები ამ კომპანიას თავის პლატფორმაზე და კოსმეტიკური ხაზი, მაგრამ ჩვენთან აუცილებლად კომპანია ლიგუჩი განთავსდება ყველაფერი აბსოლუტურად რამოდენიმე კომპანიასთან, ათეულობით, ასობით კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ განთავსდნენ ჩვენს პლატფორმაზე. მაგრამ ეს ნამდვილად არ იქნება ადვილი, იმიტომ რომ ყველა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს ის კომპანია, უნდა იყოს უმაღლესი ხარისხი პროდუქცია და ასევე უნდა იყოს დაბალ ფასად. ჩვენი კომპანია გახდება მარკეტპლეისი, სადაც განთავსდება ბრენდული ტანსაცმელი, ბრენდული ფეხსაცმელი, ტექნიკა, ტურიზმი, იურიდიული მომსახურეობა და საუბრობენ, რომ იქნება ავტომანქანებიც და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი იქნება პარტნიორებისთვის 75%-ით ფასდაკლებით. ჩემო ძვირფასებო, ასეთ უნიკალურ კომპანიასთან გვაქვს ჩვენ შეხება. გამოირჩევა მართლაც უნიკალური ბიზნეს მოდელით და მართლაც ორიენტირებულია თითოეულ ადამიანზე. ჩემო კარგებო, ეს მინდოდა მეთქვა მოკლე მიმოხილვა კომპანიის შესახებ და ასევე მინდა გითხრათ, რომ კომპანია არ ტოვებს პირველ ადგილს. გამოკითხულთა შორის არის საიტები, ბიზნეს ფორუმი, შეგიძლიათ შებრძანდეთ, ნახოთ რეიტინგები. ინარჩუნებს პირველობას, ხან პირველია, ხან მეორე, ამას არ აქვს მნიშვნელობა. წლობით არის კომპანიები ბაზარზე და უკვე კომპანია ლივგუდი, ხან პირველ, ხან მეორე, ხან მესამე ადგილზეა კომპანია ლივგუდი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო ძვირფასებო, ისე რომ გვაქვს საქმე ასეთ უნიკალურ კომპანიასთან. თუ როგორ უნდა მოვხვდეთ ამ კომპანიაში, აუცილებლად განვარცობ მე ამ თემას და ყოველთვის ვიწყებ მე ამ კომპანიის პროდუქციით, იმიტომ რომ მე ამ პროდუქციამ სიცოცხლის ხალისი დამიბრუნა, სიცოცხლე მაჩუქა და გამაბედნიერა. ვიწყებ ყოველთვის, ჩემო ძვირფასებო, ჩემი უსაყვარლესი პროდუქტით. ეს პროდუქტი შექმნა ორმა უძვირფასესმა კიდევ ადამიანმა, სულ 4 ადამიანი განაგებს ამ უნიკალურ კომპანიას. ეს გახლავთ ცოლ-ქმარი გუტკინები, რაია და ლიზა გუტკინები, რომლებიც გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორები, ძალიან ბევრ მეცნიერულ ნაშრომებში აქვთ მონაწილეობა მიღებული და ეს პროდუქცია მათ ეხლა არ შეუქმნიათ. მათ ჰქონდათ გაყიდვაში ეს პროდუქცია, ჰქონდათ თავისი რაღაც დაწესებულება და იქედან იყიდებოდა ეს პროდუქცია, მაგრამ ჩემო ძვირფასებო, ეს არ იყო ჩვენისთან ადამიანებზე გათვლილი, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მილიონრებზე და მილიარდელებზე იყიდებოდა და ნახეთ რა გააკეთა ჩვენმა კომპანიის პრეზიდენტმა და ამ უნიკალურმა ცოლ-ქმარმა ეს პროდუქცია შემოიტანეს ლივგუდის პლატფორმაზე და იყიდება მინიმალურ ფასად უმაღლესი კატეგორიის პროდუქცია. მას აქვს ყველა უმაღლესი დონის სერტიფიკატი. აბსოლუტურად. და ეს ნამდვილად ყველა წარმოებას არ ეძლევა. თითოეულ პროდუქციას 20, 22, 25 სერტიფიკატი აქვს, ამიტომ არის უსაფრთხო, უვნებელი ჩემო ძვირფასებო, თამამად შეგიძლიათ მიიღოთ, არ არის რაზე უკუჩვენებაზეა ლაპარაკი, ეს არის უმაღლესი დონის ბიოდანამატები. მე აუცილებლად გეტყვით, ჩემო ძვირფასებო, და გავამახვილებ ყურადღებას იმ პროდუქციაზე, მე პირადად რა პროდუქციაც მოვიხმარე, მაგრამ აქვე იმას გეტყვით, რომ ჩვენ არავის არაფერს არ უნიშნავთ. ჩვენთან ესაც კი გააკეთა ჩვენმა კომპანიის შემქმნელებმა და დამაარსებლებმა, ჩვენს კაბინეტში ჩანერგილია ლივგუდ კლინიკა, სადაც ჩემო ძვირფასებო გაივლით კითხვარებს, 34 კითხვარია, გასცემთ ამ კითხვარზე პასუხს და იქედან მოგდით დანიშნულება. აი ასე საოცრება არსად არ ხდება. პირდაპირ გვაქვს შეხება ამ ორ უნიკალურ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენ გვაძლევენ დანიშნულებას და იმ დანიშნულების მიხედვით ჩვენ ვიწყებთ მკურნალობას. ამ 34 კითხვაში გეკითხებიან ძალიან ბევრ რამეს. რა წონისა ხარ, რა სიმაღლისა ხარ, რამდენ წყალს მიიღებ? აი მე რომ შევავსე კითხვარი, რომ დავწერე რომ 1 ლიტრა წყალს ვღებულობ დღის განმავლობაში, მაშინვე უარყოფითი მომივიდა, რომ აუცილებლად 3 ლიტრაზე უნდა ახვიდეო. და ესეთ რჩევებს გაძლევენ ჩემო ძვირფასებო და ასეთ საოცარ კომპანიასთან გვაქვს ჩვენ შეხება, ამიტომ ჩვენ პარტნიორებს არ გვიწევს ექიმობანა, მაგრამ მე აუცილებლად გეტყვით იმას, რომ ამ პროდუქციამ ჩემს თავზე რა გააკეთა და ზოგადად შევეხები. ბევრს არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი რეგლამენტი გვაქვს და უნდა ჩავეტიოთ ჩემს რეგლამენტში ჩემო ძვირფასებო. აუცილებლად არ აქვს მნიშვნელობა რა დაავადება გაქვთ, რა პრობლემა გაქვთ. აუცილებლად უნდა დავიწყოთ კუჭნაწლავის მოწესრიგება, იმიტომ რომ თუ კუჭნაწლავი არ არის მოწესრიგებული, არ შეიძლება, იქ არ შეიწოება შემდეგ პროდუქცია და ამიტომ არ დგება საუკეთესო შედეგი, შეწოვა არ ხდება, კუჭნაწლავი არის ორგანიზმის დედა და ამიტომ აუცილებლად უნდა დავიწყოთ კუჭნაწლავის მოწესრიგებით და აი ჩვენმა უნიკალურმა ადამიანებმა შექმნეს ეს უნიკალური პროდუქცია, ეს გახლავთ სუპერმწვანე, ფანტასტიკურია. პირადად მე ყაზბობა მაწუხებდა წლების განმავლობაში და ვიტანჯებოდი, გითხარით რომ ვიყავი კომპანიებში, მაგრამ მაინც ვერ დადგა სრულყოფილი შედეგი და დღეს ვთვლი რომ ვარ სრულიად ჯამრთელი და უბედნიერესი ადამიანი ვარ. ეს სუპერმწვანე არ აქვს მნიშვნელობა აშლილობითი კოლიტი გაქვთ თუ კოლიტი გაქვთ, ორივე საუკეთესოდ აწესრიგებს ჩემო ძვირფასებო. შედიში ბაბუა წვერა. იცით რომ ბაბუა წვერა არის ონკოპროტექტორი, აშვაგანდა, რომელიც აწყნარებს, ამშვიდებს ადამიანებს და ეს საღამოთი მიიღება ჩემო ძვირფასებო, არის უნიკალური პროდუქცია. მე თვითონ როგორც უკვე 3-4 ჯერ მივიღე, უკვე შვება ვიგრძენი და ვარ უბედნიერესი ადამიანი. ეს ფხვნილი სახით არის მოწოდებული ჩემო ძვირფასებო. დანარჩენი დამატებითი თუ რამე კითხვები გექნებათ ამის შესახებ შეგიძლიათ თქვენს მომწვევს, თქვენს სპონსორებს შეეხმიანოთ, თქვენს კაბინეტში შევბრძანდეთ, როცა გადაწყვეტთ დარეგისტრირებას და ყველაფერს მიიღებთ ამ მომწურავ პასუხს. ეს გახლავთ სუპერ წითელი. ეს არის ღურსის ძარღვთა სისტემის მომწესრიგებელი, ელასტიურს ხდის სისძარღვებს, სისხლი მიდის გულთან შემდგომ კარგად და ამიტომ იქნება ადამიანი ჯამრთელად. იმიტომ არის დღეს ამდენი უბედურება, ამდენი გაახალგაზრდავდა სიკვდილი, ჩემო ძვირფასებო, 40 წლის ზემოთ უკვე რამდენი მამა, იმიტომ რომ სისძარღვებია დაბინძურებული, რატომ? გარემოა დაბინძურებული, საკვები, ჰაერი, წყალი. არ ვიცი, საშინელი სიტუაცია დღეს ვერ შეხვა სუპერმარკეტში, რომ რაღაც ჯანსაღი საკვები მიიტანო ოჯახში და საშინელი სიტუაცია და ამიტომ ეს 40 წლის ზემოთ ყველა სჭირდება. მე გეტყვით, რომ ძალიან მაღალი წნევები მქონდა. 220, 100-ზე მქონია, 120-მდე რომ მივიდა უკვე სიკვდილს ჩავხედე თვალებში და არ ვიცი, საშინელი დღეები მაქვს გამოვლილი ჩემო ძვირფასებო და აი ამ უნიკალურმა პროდუქტმა ბრუწეული და კენკრების შედიში და არ ვიცი, ეს არის ფანტასტიკური და შენ წეღან ვუსმენდი ბატონ გუტკინს რაიას, რომ შეიცვალა კიდევ რაღაც კიდევ უკეთესი კომპონენტებით გამოდის. ესენი არიან ანტიოქსიდანტები ორივე ჩემო ძვირფასებო, ფიტონუტრიენტებით არის სავსე ორივე და აუცილებლად ამით უნდა დავიწყოთ ჩემო ძვირფასებო ყველამ. არ აქვს მნიშვნელობა და თვით გუტკინებიც ყველას ველნეს პაკეტს უნიშნავენ. ეს 6 პროდუქტი, ეს არის ყოველდღიური მოხმარების და აუცილებლად უნდა დავიწყოთ ამ 6 პროდუქტით. შემდეგ მინდა გითხრათ, რომ შემდეგი პროდუქტი ეს გახლავთ მაგნეზიუმი და დეკა. საოცარი პროდუქტია, რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს D ვიტამინის ნაკლებობა აქვს ადამიანთა უმრავლესობა, საშინელი სიტუაცია D ვიტამინთან მიმართებაში. მზეც აღარ არის იმ ხარისხის, რომ იქ მზიდან ვიღებთ, მაგრამ მზეც ვეღარ გვაძლევს უკვე და აუცილებელია D ვიტამინი. ეს მიღება და ეს მაგნეზიუმი არის საოცარი პროდუქტი, რომელიც ძალიან ბევრ რამეს აგვარებს. ძალიან ბევრ რამეს აგვარებს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ვისაც შაკიკი აქვს და იტანჯება მწლობით, მათთვის არის საუკეთესო. ძვალსახსროვანი, ვისაც უძილობა აწუხებთ, ჩემო ძვირფასებო, ფანტასტიკურად აწესრიგებს, საოცარი მაგნეზიუმია და ფასებს არ იკითხავთ, $8, ჩემო ძვირფასებო, ყველა პარტნიორს შეუძლია $8 75% დაზნაკებლებებით მიიღონ ეს პროდუქცია. შემდეგ არის ქალისა და მამაკაცის ვიტამინები, ეს აუცილებლად და მამაკაცებს 40 წლის ზემოთ რკინა, B12, E ვიტამინი ფანტასტიკურ შედეგებს დებს მამაკაცებში, ფანტასტიკურ შედეგებს დებს ქალბატონებში. საოცარი პროდუქტია, 40 წლის ზემოთ ყველამ უნდა მოიხმაროს. და ეს არის მეექვსე პროდუქტი, ჩემო ძვირფასებო, ფაქტორ 4, აი საშინელი ვირუსები ხომ ტრიალებს. აი ეს თუ გაქვთ სახლში, ეს არის მთლიანად მთელი სააფთიაქო სისტემა. ეს არის ბუნებრივი ანტიბიოტიკი, როგორც შეატყობთ, რომ უკვე რაღაც ვირუსი გეპარებათ, მიიღებთ ერთ ტაბლეტს და აუცილებლად იქვე აქრობს ყველაფერს. ფანტასტიკური პროდუქტია, ონკოპროტექტორია, ფარისებრი ჯირკვლისთვის, დიაბეტიკებისთვის არის ფანტასტიკური. არ ვიცი, ეს პროდუქცია აბსოლუტურად ყველას ოჯახში უნდა იყოს. აუცილებლად უნდა იყოს ეს ყველას ოჯახში. ჩვენ თითოეული პრეზენტატორი მთელი გულით გადმოგცემთ ამ ინფორმაციას, გაგებინოთ ახლობლებს, ნათესავებს, მიუხედავად იმისა, რომ ახლობლები, ოჯახის წევრები და ნათესავები უფრო ვერ იღებენ ხოლმე ჩვენიდან. და ცოტა რთულია, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა გავცეთ ინფორმაცია, რომ ყველამ გაიგოს, საქართველოში მსოფლიო საუბრობს უკვე. ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე ძალიან კარგად არიან, ჩემო ძვირფასებო, და მე მინდა რომ საქართველოშიც ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრი ოჯახი და აღარ მინდა ამდენი ბავშვის ავადმყოფობის მოსმენა, გაგონება, საშინელი სიტუაცია სოციალურ ქსელებში, ვერ გახსნი ამდენი ავადმყოფი ბავშვი და ამდენი გაუბედურებული 40 წლის ასაკის ორგანიზმით იბადებიან ბავშვები, იმიტომ რომ ისეა გარემო მოწამლული. აი ეს 6 პაკეტი, ჩემო ძვირფასებო, ყველამ უნდა დაიწყოს ამ 6 პროდუქციით. აუცილებელია ეს და როდესაც თქვენ კითხვებში, რომ დაგნიშნავთ გუთკინები ზუსტად ამ 6 პროდუქტს და ყველაზე მნიშვნელოვანი, ნახე, ტრანსპორტირების ღირებულება, ამას ქვია უფასო გზავნილი. გზავნილში ფულს არ იხდით, ჩემო ძვირფასებო, გამოიწერთ 99 და 95 ცენტი ღირს ეს 6 პროდუქტი. მე სადაც მუშაობდი ბოლოს კომპანიაში 70 ევრო, 63 ევრო, 52 ევრო, აი ევროებზე იყო საუბარი და შედეგიც ნაკლები, ჩემო ძვირფასებო, და 100 დოლარში ეს 6 უნიკალური პროდუქტი მოგდით თქვენს პოსტაში, თქვენს მისამართზე, სადაც და რა მისამართსაც თქვენ მიუთითებთ, ჩემო ძვირფასებო, ეს 6 პროდუქტი არის უნიკალური პროდუქტი. და მინდა გითხრათ კიდევ შედარებისთვის, მე კომპანიაში სადაც მუშაობდი, მოვიდა ბიოენერგო მასაჟორი და მინდა გითხრათ, რომ მასაჟისტები არ ვიცი, ძალიან ესე რომ ვთქვათ, გული მწყდება და შევდივარ მათ მდგომარეობაში, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს მასაჟს უკეთებთ, მისი ცუდი ენერგეტიკა გადმოდის თქვენზე. აბა დააკვირდით, ყველა მასაჟისტი თითქმის ცუდად არის, იმიტომ რომ ის ცუდი ენერგეტიკა გადმოდის თითოეულ მასაჟისტზე. და შემოვიდა შემდეგ ელექტრონული ბიოენერგო მასაჟორი და იმით ვაკეთებდით, რა თქმა უნდა, უკეთებდით ადამიანებს მასაჟს. მაგრამ ჩემო ძვირფასებო, ნახეთ, კომპანია ლივგუდმა კიდევ არ ვიცი, სასწაულები მოახდინა, კიდევ უფრო გაამარტივა ყველაფერი. ნახეთ, კოლაგენი, ჩემო ძვირფასებო, საოცარი კოლაგენი. ძალიან ბევრია დღეს საფთიაქო სისტემაშიც მოწოდებული, მაგრამ ეს არის ფანტასტიკური თმა, ფრჩხილი, კანი, ძვლები, სახსრები, აბსოლუტურად ყველაფერს აგვარებს, ჩემო ძვირფასებო, მაგნიუმთან ერთად. აი ამ ორს რომ იღებთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში თავიდან ეს არ უნდა მიიღოთ, ჩემო ძვირფასებო, ჯერ კუჭნაწლავი, სიზარღვები, რაღაც მოიწესრიგოთ ამ 6 პაკეტით და შემდგომ გამოიწეროთ ეს არაჩვეულებრივი კოლაგენი. სინოვიალურ სითხეს აღადგენს. ჩვენ არ ვიცით როგორ აღადგენს, მაგრამ აღადგენს. ეს არის ფანტასტიკური კოლაგენი, ამიტომ ხელები, აი ვინც მასაჟისტები ხართ ჩემო ძვირფასებო, შეიცვალეთ პროფესია, როგორც მე შევიცვალე პროფესია და აღმოჩნდი ქსელურ ინდუსტრიაში, თორემ დღეს ცოცხალი არ ვიქნები, შეიცვალეთ პროფესია და აგერთ ჩემო ძვირფასებო. ამას მიიღებს ადამიანი, თქვენც კარგად იქნებით და თქვენი პაციენტიც კარგად იქნება და რაც მთავარია ფულის გამომუშავებაც კომპანიაშია და ამასაც მოგახსენებთ. ძალიან სწრაფად მინდა ვისაუბრო, ეს გახლავთ შილაჯიტი, ზღვის ხავსის მუმია, ჩემო ძვირფასებო, ეს არის ქოლესტერინის მომაწესრიგებელი, ვისაც ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა აქვს, ზუსტად მათთვის არის, ჩემო კარგებო, ფანტასტიკური პროდუქცია, საოცარი, ერთი რომ დავლი, ერთი კოლოფი. მოკლედ მეტი აღარ დამჭირდა რა, მე რომ დავლი, მეორე კოლოფიდან გავხსენი, უკვე აღარ მინდოდა, ისე მოაწესრიგა ყველაფერი. ა ბატონო, რაც იყიდება სააფთიაქო სისტემაში, ქოლესტერინის მომწესრიგებელი დამწევი, ყველაფერი აბსურდია, აი ჩემო ძვირფასებო, ვისაც ფარისებრი ჯირკვალი პრობლემა გაქვთ, ვისაც ქოლესტერინი გაქვთ, აგერ არის შილაჯიდი და ფასები საოცარი და ფანტასტიკური, ხელმისაწვდომი, რაც მთავარია, უსაფრთხო უვნებელი. გითხრათ მეთილენის ლურჯზე და მე ოდესაც წნევები მქონდა ჩემო ძვირფასებო, დამჩემდა შიშები. სულ მეშინოდა, მერე ეხლა მოკვდები, ეხლა ამიწევს წნევა, ეხლა ამ ცუდად გავხდები და სულ ასეთი შიშები მქონდა, მაგრამ აი ამ მეთილენის ლურჯმა ყველაფერი მოაგვარა, ისეთი მშვიდი ძილი მაქვს, რომ მართლა დილა არ მინდა გათენდეს, მინდა გავაგრძელო ხოლმე და ვიძინო. ისეთი ძილი მოგვარა და ის შიშებიც აი ამ ნოოტროპინმა მომიხსნა ჩემო ძვირფასებო. რომელ ერთ პროდუქტზე უნდა ვთქვათ? არ ვიცი, ფანტასტიკურია ყველაფერი. და დეტოქსი, მე როდესაც გამოკითხვა ჩავიტარე, დამინიშნეს დეტოქსიც. რატომ? იმიტომ რომ დღეს აბსოლუტურად გითხარით, რომ ყველაფერია დაბინძურებული, ჰაერიც, სად უნდა წახვიდე უკვე, არსად ჰაერი აღარ არის ნორმალური, ყველგან ყველაფერი მოწამლულია და ამიტომ ეს ყველა სჭირდება. თვით ორგანიზმში პოულობს, სად არის მავნე ნივთიერება და აი ამ დეტოქსს გამოაქვს. არაჩვეულებრივი, ფანტასტიკური პროდუქცია, ესაც რა თქმა უნდა მივიღე და აღარ ამაქვს და წუხარ, მაგრამ კიდე გამოვიწერ. და ჩემო ძვირფასებო, ყველაზე საოცარი პროდუქტი ეს გახლავთ სიბიდის ზეთი. ეს არის მართლაც კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ სამედიცინო ენციკლოპედიაში თუ რამე დაავადება, აბსოლუტურად მე ვფიქრობ ყველაფერს განკურნავს. ფანტასტიკურია, წვეთების სახით არის მოწოდებული. ძვირფასო სტუმრებო, თქვენთვის საუბრობ, ფანტასტიკურია ნამდვილად და მინდა გითხრათ, რომ ჩემ შვილიშვილს ჰქონდა ჭინჭრის სციება, საშინელი დაავადება. როდესაც აბაზიანიდან გამოვიდოდა, სულ დაფოთლავდა, საშინელ მდგომარეობაში იყო ბავშვი და აი ამ სიბიდის ზეთმა ყველანაირად მოუწესრიგა. ნუ არ ვიცი, რომელ დაავადებაზე უნდა, ონკოპროტექტორია, რამდენი ჩვენი პარტნიორი უკვე ბედნიერია და სიცოცხლის ხალისი დაუბრუნა აი ამ ჩვენმა პროდუქციამ და სიბიდმა. უჯრედები დაბლოკა და მესამე და მეორე სტადია ვისაც ჰქონდა დღეს კარგად არიან და ბედნიერესები არიან და ამაზე კარგი არ ვიცი რა უნდა იყოს და ჩემო ძვირფასებო, სულ ეხლა ხანს მივიღე, გამოვიწერე ეს ძილის, კი აღარ მინდოდა, მაგრამ მაინც გამოვიწერე და ჟელიბონის სახით არის მოწოდებული. გუშინ მივიღე, დავაგემოვნე, როგორც ჟელიბონი ისეა და ფანტასტიკურად მეძინა წუხენ, ეს კიდევ საოცრებაა. აი ეს პროდუქცია გუშინ მივიღე და ვარ უბედნიერესი ადამიანი. სულ ეს იყო, რაც უნდა მეთქვა პროდუქციაზე. უსაშველოდ შეგვიძლია ვისაუბროთ, მამაპატია თუ კაცრავად. უსაშველოდ შემიძლია პირადად მეც ვისაუბრო და ჩვენმა პარტნიორებმაც, მაგრამ ეხლა უნდა გადავიდეთ ჩემო ძვირფასებო და გითხრათ თუ როგორ უნდა მოხვდეთ ამ კომპანიაში, რა უნდა გააკეთოთ, რა უნდა გაიღოთ. სულ რაღაც $50 ეს არის თქვენი ბიზნესი. $50-ად იწყებთ ბიზნესს, ჩემო ძვირფასებო, მოხვდებით ამ უნიკალურ კომპანიაში, გახდებით კომპანიის ოფიციალური კლუბის წევრი და შეგეძლებათ, რომ ეს პროდუქცია დააგემოვნოთ და ასევე განავითაროთ თქვენი ბიზნესი. ნახეთ, $40 ეს გახლავთ რეგისტრაციის და $10 ეს გახლავთ კლუბის წევრობის საფასური. ეს $10 ერთადერთი ვალდებულება აქვს ამ კომპანიას, რომ ეს $10 გადავიხადოთ ყოველთვიურად. და ეს $10 ყოველთვის მე პირადად უკვე ჯიბიდან ამას არ ვიღებ, ჩემო ძვირფასებო. მე ყოველ კვირას ხუთშაბათს არის ჩვენი ბონუსების და ხელფასების დარიცხვის დღე, მე რიცხება ბონუსი და ყოველი თვის ბოლოს მე რიცხება ხელფასი და ეს ხელფასი არის ყოველთვის მზარდი. რას ნიშნავს? ყოველ თვეში იმატებს, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი და პარტნიორი დარეგისტრირდება ჩემს ქვემოთ, ყველა ჩემს ქვემოთ იყრის თავს. ჩემს ჯგუფში, ვინც მოიწევს პარტნიორს. ნახეთ, რა ხდება, ჩემო კარგებო. რომ გადაიხდით ამ $50, დარეგისტრირდებით და შემდეგ არის ჩვენთან სტატუსები და მოიყვან ორ ადამიანს, კომპანია უკან გიბრუნებს ამ $50. თითოეულ მოწვეულ ადამიანზე $25 გირიცხავს. მომავალ ხუთშაბათს, თქვათ, დღეს დაარეგისტრირე, მომავალ ხუთშაბათს თქვენ ეს აუცილებლად დაგიჯდებათ თქვენს კაბინეტში. ეს არის მოწვევის ბონუსი. ბონუსები აქვს ჩვენს კომპანიას, 7 სახის შემოსავალი აქვს, მაგრამ მე სამ ძირითადზე გავამახვილებ ყურადღებას, ჩემო ძვირფასებო, თქვენთვის არ იყოს უფრო დამღლელი. ეს არის პირველი ბონუსი. ნახეთ, ორი ადამიანი მოიწვიეთ და თქვენის თანხა უკან დაგიბრუნდათ. ნახეთ, დაიწყეთ მუშაობა. გინდათ რომ განავითაროთ ბიზნესი. არ გაჩერდეთ ამ ორი ადამიანის მოწვევაზე. მე რომ გავჩერებულიყავი, დღეს ოქროს სტატუსში არ ვიქნები, ჩემო ძვირფასებო. მე გადავწყვიტე და ჩემი მიზანი იყო, რომ მე უნდა შემექმნა ძლიერი გუნდი, შევქმნი ძლიერი გუნდი და გავედი ამ სტატუსზე. ნახეთ, შემდგომ თუ გადაწყვიტავთ, რომ თქვენ იმუშაოთ, მეორე სტატუსი ეს გახლავთ ვერცხლის სტატუსი. ნახეთ, ყოველთვის უნდა შეეცადოთ, თუ გადაწყვიტავთ, რომ და უნდა გადაწყვიტოთ, ჩემო ძვირფასებო, ასეთი ბიზნესი დღეს სამყაროში არ არის. გეუბნებით, მე არც პატარა ბავშვი ვარ და წლების განმავლობაში სფეროში მუშაობდი და შემდეგ ქსელურ მარკეტინგში და მსგავსი რამ არსად არ ხდება, ჩემო ძვირფასებო. შემდეგ მეორე სტატუსი ეს გახლავთ ვერცხლის სტატუსი. ნახეთ, ყოველთვის თავიდან უნდა მოიწვიოთ სამი ადამიანი და ამ სამი ადამიანის მეშვეობით, ამ სამი პარტნიორის მეშვეობით თქვენ აუცილებლად გახდებით წარმატებული, რა თქმა უნდა, მათაც უნდა იმუშაონ. ისი არ არის ეხლა ქველმოქმედი არ არის ეს კომპანია, ჩემო ძვირფასებო, აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ და თუ კი ქსელურ მარკეტინგში ვინც მოღვაწეობდით და რამდენს ვშრომობდით, ჩემო კარგებო, დამეთანხმებით. ძალიან ბევრს ვშრომობდით, მაგრამ შემოსავალი ნაკლები, იმიტომ რომ ზევით თავში ვინც იყო, თითოეულ ადამიანთან მიდიოდა ეს ყველაფერი და ჩვენ კიდევ 80% მათთვის ვშრომობდით. ამიტომ, ჩემო ძვირფასებო, აუცილებლად ის გუნდი უნდა გუნდი იქნება თუ ვინც იქნება, ჩემო ძვირფასებო, სამი ადამიანი. და ჩვენმა არაჩვეულებრივმა ქალბატონმა, ვინც ჩვენ ეს კომპანია გვაზიარა, ეს გახლავთ ქართველი ქალბატონი, რომელსაც გული შესტკიოდა საქართველოზე და არის ზეგანათლებული ადამიანი, მას არასოდეს არ გაჩენია სურვილი, რომ საქართველოში რომელიმე კომპანია შემოეტანა. სწორედ ეს კომპანია მან გამოიკვლია ბოლომდე, გამოიწია და მოგვაწოდა ეს. კომპანია მართლა ლანგრით მოგვართვა ჩვენო ძვირფასებო, მოგვართვა, არა მარტო მოგვართვა, დღე და ღამ, ღამეებს ათენებს, რომ ჩვენ ვიყოთ წარმატებულნი და უამრავი ვიდეო რგოლები აქვს შექმნილი იმისათვის, რომ ჩვენ გავთვიცნობიერდეთ ყველაფერში და ჩვენ თვითონ განვავითაროთ ეს ბიზნესი. ყველაფერი აქვს მოწოდებული, როგორ უნდა დავარეგისტრიროთ, როგორ უნდა გადავრიცხოთ ფული, რა უნდა აბსოლუტურად ყველა. მთავარია თქვენი მონდომება, ჩემო ძვირფასებო. უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ უნდა იმუშაოთ. იმუშავეთ სხვა სფეროშიც, კომპანია და ბენგლინსკი ჩვენი პრეზიდენტი არავის არ უკრძალავს. კი ბატონო, იმუშავეთ სხვა კომპანიაშიც, მაგრამ აქ დაიკავეთ რაღაც ადგილი. თუ არ გინდათ, თუ გინდათ რომ პასიურად იყოთ და ისე არ განავითაროთ ეს ბიზნესი, მაგრამ დაიკავეთ რამე პოზიცია. ნახე, გითხარით რომ $50 უნდა გადაიხადოთ, მაგრამ ნახე რას აკეთებს კომპანია. ასევე შეგიძლიათ რომ $10 დარეგისტრირდეთ, დაიკავოთ თქვენი ადგილი, პოზიცია, მოიკავოთ ეს ადგილი და შემდგომ, როცა გექნებათ საშუალება, ვერ ვიტყვი ახლა რომ $50, რა თქმა უნდა, ბიზნესის დაწყებისთვის არის ძალიან მცირე თანხა, მაგრამ შესაძლებელია ყველას არ გქონდეს ახლა ეს $50 ჯიბეში და ყველ თითოეული კაპიკი აქვს ადამიანს გათვლილი, ამიტომ კომპანია და პრეზიდენტი გეუბნება $10 დარეგისტრირდი. ეს აუცილებლად რანგებშიც გეთვლებათ, ადგილს იკავებთ და ნებისმიერ დროს შეგიძლია პროდუქციაც გამოიწეროთ და ნებისმიერ დროს უკვე გახდეთ შვილობილი. $40 გადაიხადოთ და უკვე გახდებით ოფიციალური კლუბის წევრი. ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე აქ რაც არის, რაც არ მომწონდა მე ქსელურ ინდუსტრიაში, მიუხედავად იმისა, მე რომ სწრაფადვე ვითვისებდი ყველაფერს, სად უნდა ჩამესვა, როგორ უნდა ჩამესვა, რა უნდა გამეკეთებია, მაგრამ ყოველთვის იყო მიკერძოება. ბევრი ლიდერი ძალიან დიდ ცოდვას ჩადიოდა, ყოველთვის იქ გააფორმებდა და ჩასვავდა, სადაც მას აწყობდა და სადაც ის ხელფასს აიღებდა. თავის პარტნიორებზე ის არ ზრუნავდა არასოდეს. ჩვენთან არის უჭკვიანესი რობოტი, ინტელექტუალური რობოტი, რომელიც ყველაფერს აკეთებს, ჩემო ძვირფასებო. მთავარია თქვენ მოიწვიეთ ადამიანი, დაარეგისტრირეთ და რობოტმა იცის სად უნდა ჩასვას და სად უნდა განალაგოს ეს თქვენი მოწვეული ხალხი. აი, ყველაფრისგან გათავისუფლეს. ყიდვა გაყიდვა აქ არ არის. როგორ გავაკეთოთ ეს ჩასმა და ეს სად წავიყვანო ადამიანი, ესაც მოხსნილია. ყიდვა გაყიდვა მითხარით რომ არ არის. ექიმობანას აღარ თამაშობთ. განსხვავებას ჩემო ძვირფასებო, მე მგონი ხედავთ ხო ქსელურ ინდუსტრიაში და ქსელური მარკეტინგები უკვე ნელა-ნელა იშლება, ეს ჩემი სიტყვები არ არის, ამას ჩვენი პრეზიდენტი ბეგლინსკი საუბრობს, რომ უკვე ძალიან ბევრი კომპანიები გაქრნენ, აღარ მუშაობენ და ძალიან ბევრს ელოდება კიდევ მსგავსი სიტუაცია. მოკლედ დაუბრუნდეთ ჩვენ სტატუსებს, ჩემო ძვირფასებო. ვერცხლის სტატუსი რომ მოიპოვოთ, გუნდში უნდა გყავდეთ 20 ადამიანი და ის 3 ადამიანი, რაც გითხარით, ჩემო ძვირფასებო, 3 ბრინჯაო და ამის შედეგად უკვე თქვენ გახდებით ვერცხლის სტატუსის მფლობელი. ასევე ჩვენთან არის ლეველები. ჩემო კარგებო, ლეველები უცხო სიტყვა არ არის ახალი თაობისთვის, მაგრამ ჩვენი თაობისთვის კი ბატონო, ეს არის ჩამონათვალი ცხრელი დონეები 1 2 3 4, აი ესეთნაირად და მე როგორც ეხლა ოქროს სტატუსში ვიმყოფები, მაქვს 14 დონე გახსნილი. ყველაზე მნიშვნელოვანი ნახეთ რა არის, აქ მარტო ჩვენ არ მუშაობთ ამ ლეველების შევსებაზე, გითხარით რომ ჩემს ქვემოთ მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს ძვირფას პარტნიორებს, ვინც ჩემს გუნდშია მოხვედრილი, რომ მოიწვევენ პარტნიორებს, ყველა ჩემს ქვევით განლაგდება და ჩემს ლეველებში განლაგდება. მე უკვე მეექვსე ლეველი მაქვს დახურული, არა, ბოდიში, სადღაც 2 თუ 3 ადამიანი მაკლია, მეექვსე ლეველს დავხურავ სულ მალე, მაგრამ მეოთხე ლეველი, 14 ლეველამდე უკვე ადამიანები არიან ჩემს ლეველებში. და ამიტომ მარტო ჩვენ არ მუშაობთ ამ ლეველების შევსებაზე, ამაზე მუშაობს მთლიანად მთელი გუნდი. ჩემს ქვემოთ ვინც გაფორმდება, ყველა ექცევა ჩემს ლეველებში. და სწორედ ეს არის მეორე ჩვენი შემოსავალი, გლობალური შემოსავალი, ეს არის 25 ცენტი, ჩემო ძვირფასებო. თავიდან მე როდესაც ამ კომპანიაში ვრეგისტრირდებოდი, დამცინავი და ცინიზმი მოდიოდა, რომ 25 ცენტიანები იქნებით. ჩემო ძვირფასებო, სწორედ ეს 25 ცენტი აკეთებს ყველაფერს. ამ 25 ცენტს გავყავართ ჩვენ ძალიან დიდ წარმატებაზე. ჩვენი ყველა ლეველი რომ შეივსება აბსოლუტურად, ჩვენ უკვე გვენიშნება ხელფასები. არ ნიშნავს იმას, ჩემო ძვირფასებო, რომ სტატუსს მოიპოვებ და მაშინვე დაგერიცხებათ დიდი ხელფასი. ნახე, როდესაც ბრინჯაოს სტატუსი გექნებათ, თქვენ $4000 დაგენიშნებათ ყოველთვიურად ხელფასი და როდესაც ვერცხლის სტატუსში იქნებით $4000 და ოქროს სტატუსში უკვე, რომელშიც მე ვიმყოფები, ჩემო ძვირფასებო, გვენიშნება $8000, შემდეგ მოდის პლატინა, მასაც $8000 და შემდეგ მოდის ბრილიანტი, რომელსაც ენიშნება $16,000. ეს ჩვენი თვალით ვნახეთ, ჩვენი ზედა სპონსორი ჩამოსული იყო ჩვენთან და ჩვენი თვალით ნახეთ, რომ ერიცხებოდა ეს ხელფასი, ის იმყოფება ბრილიანტის სტატუსში, ჩემო ძვირფასებო. ისე რომ აი ასეთ ხელფასებზე გავყავართ ჩვენ ამ კომპანიას. მთავარია მონდომება, უნდა მოინდომოთ, ჩემო ძვირფასებო, და ეს ნამდვილად არის კარგი ხელფასი. ხომ დაუჯერებელია, მაგრამ უნდა დაიჯეროთ. ეჭვის თვალით ამას არაფერს არ უნდა შეხედოთ. ჩვენს კაბინეტებში თქვენ როდესაც დარეგისტრირდებით, შეხვალთ და ნახავთ, რომ ყველაფერი არის მარკეტინგული გეგმა. ცხრილი ჩამონათვალი საიდან რა მოდის და ნამდვილად აქვთ დაფიქსირებული ჩვენს კომპანიის პრეზიდენტს, რომ ესეთი ხელფასები ენიშნებათ ამ სტატუსში მყოფ ადამიანს, თუ კი მათი, როდესაც მათი ლეველები შეივსება, რა თქმა უნდა. და მესამე ბონუსი, ნახეთ, ეს არის უკვე პასიური, იმიტომ რომ ჩემს ქვებით, ჩემი ძვირფასი პარტნიორები რომ მუშაობენ, მე თვის ბოლოს აუცილებლად მერიცხება ხელფასი. ნახეთ, ხელფასის ხელფასი. ჩემი მოწვეული, ჩემი პირადი მოწვეული, თქვათ, რომ გავა $1000 ხელფასზე, ჯერ არ აქვთ, მაგრამ მალე იქნება $1000, ხო? მისი ხელფასის ნახევარი, $500, მე მერიცხება, ისე რომ მას არაფერი არ აკლდება. ამას ჩვენ კომპანია გვირიცხავს. ეს არის მაჯიკ ბონუსი, რომელიც არსად არ ხდება ასეთი რამ, ძვირფასებო. და აი ჩემს ქვემოთ მეექვსე დონეში ვინ რა ხელფასზეც გავა, ჩემო ძვირფასებო, მისი 50% მე მერიცხება და ეს არის მაჯიკ საოცარი ბონუსი. გითხარით, რომ პირველი არის რეფერალური ბონუსი, რომელიც ერთ კვირაში გვერიცხება, გლობალური ბონუსი, რომელიც ლეველებში რამდენი ადამიანი პარტნიორიც ყავს და კლუბის წევრი ყავს ლეველებში, იმის 25 ცენტი გერიცხებათ ხელფასის სახით და მესამე ეს საოცარი მაჯიკ ბონუსი. საოცარი რამ ხდება ამ კომპანიაში. ამიტომ ვარ ძალიან ბედნიერი, ჩემო ძვირფასებო, გარდა ამისა, ჩვენ კიდევ გარდა ჩვენი პარტნიორებისა, ჩვენი პრეზიდენტი ეხლა გააკეთებს, უკვე ერთჯერ გააკეთა და გაუშვა ეს რეკლამა და აიტაცეს, რა თქმა უნდა, და ამ წუთას არ არის, მაგრამ მკვირდება ჩვენი პრეზიდენტი, რომ ეს რეკლამა აუცილებლად ჩაეშვება. დაიწყო უკვე რეკლამები, ყველა საინფორმაციო საშუალება, ინფლუენსერები, რადიო, ტელევიზია, აბსოლუტურად ყველგან გაკეთდება რეკლამები და ჩვენთან იქნება ასევე კლიენტების შეძენა. ერთხელ ჩაუშვა ჩვენმა პრეზიდენტმა, ღირდა $35 ერთი კლიენტი და ეხლა არის იმაზე მოლაპარაკება, რომ $35 არ უნდა რომ იყოს, უნდა რომ ყველამ შეძლოს ამის შეძენა, ამიტომ ფიქრობს და ამბობს ჩვენი პრეზიდენტი, რომ შესაძლოა $5-ზე ჩამოვიდეს. ეს იქნება საოცრება, ზღვა. ზღვა კრეატივი აქვს ჩვენს პრეზიდენტს. ძალიან ბევრი სიურპრიზები გველოდება ამ კომპანიაში, რაც შემოსული ვარ ამ კომპანიაში, სულ რაღაც კარგი ხდება, ყოველ თვეში რაღაც ახალი პროდუქტი შემოდის. არ ვიცი, ყოველ დღე ველოდებით უკვე რომ მოხდება საოცრება, ეს რეკლამები რომ ჩაეშვება, ჩვენი ლეველები ვიდრე ვქონია, იმაზე ადრე შეივსება ჩემო ძვირფასებო და ჩვენი ხელფასზე რაც გითხარით. ამიტომ ჩვენი პრეზიდენტიც ყოველთვის ამბობს, რომ დაიკავეთ რამე პოზიცია და აუცილებლად შეეცადეთ, რომ სტატუსები მოიპოვოთ. ვერცხლი მაინც ჩემო ძვირფასებო, არ არის რთული. ნუ 20 ადამიანი ახლა ვინც გადაწყვეტს მუშაობას და თუ არ გინდა მუშაობა ახლა, ისე არ შეიძლება მართლა ვთქვი, რომ ქველმოქმედი არ არის ეს კომპანია, სულ ცოტა მუშაობა, სულ მცირედი მუშაობა და თქვენ შექმნით თქვენ გუნდს, შენ რომ არაფერი არ გააკეთო, მე ახლა რომ არავინ არ მოვიწვიო, ხო? მე მერიცხება ხელფასი, იმიტომ რომ ჩემი გუნდი მუშაობს, შემქმნელი საუკეთესო გუნდი, რომლებიც მე დღეს მეამაყებიან, სამი პარტნიორი, რომელიც გააქტიურდა და ჩემს გვერდში იყო და მოიპოვეს ვერცხლის სტატუსები და აი ამ სამი ადამიანის მეშვეობით მე გავხდი ოქრო, ჩემო ძვირფასებო. ამიტომ ქალბატონმა ნანამ საამისოდ შეიმუშავა 3+3 სტრატეგია, რომელიც არის, აი არ ვიცი საოცრება, ვინც ამით დაიწყებს მუშაობას, მოიწევს სამ ადამიანს, შემდეგი სამი ადამიანი კიდევ სამ ადამიანს და ყოველი კვირის განმავლობაში ჯაჭვი არ გაწყდება, ფანტასტიკურ ხელფასებზე გადიხართ ჩემო ძვირფასებო, ძალიან მალე იხურება ლეველები და თქვენ გენიშნებათ უკვე ის სანუკვარი ხელფასი, რაც მე ჩამოვთვალე. ეს არის საოცარი სტრატეგია, ქალბატონ ნანას ქონდა ეს სტრატეგია 2+2, რომელიც გამოიყენეს გერმანელმა ბიჭებმა, ძალიან სწრაფად დახურეს ლეველები და დღეს აქვს ძალიან კარგი ხელფასი, მაგრამ ქალბატონმა ნანა ლომიძემ მისი მადლიერი უნდა ვიყო მთელი ცხოვრება და ვარ და ვიქნები ჩემო ძვირფასებო, ამ უნიკალურ ადამიანს რომ შემახვედრა, ადამიანი, რომელიც ყოველ დღე, ყოველ წუთას ზრუნავს თავის გუნდზე. ასეთი ლიდერი, ასეთი სპონსორი, იშვიათობაა ჩემო ძვირფასებო. მიამაყება მასთან მუშაობა და ვარ უბედნიერი ისი ადამიანი. ამიტომაც შეიმუშავა ეს 3+3 სტრატეგია და მინდა რომ ყველამ გამოიყენოს. დაიწყეთ მუშაობა, ყველამ მოიწვიეთ სამი კარგი მომუშავე ადამიანი და სამი თუ გნებავთ მეტი მოიწვიეთ, პრობლემა არ არის, 1000, 2000, მაგრამ სამი თავშივე, სამი მერე შეგიძლიათ ოჯახის წევრები, მე ჩემი არასოტროვანი შვილიშვილებიც კი დავარეგისტრირე, სამომავლო ბიზნესს უქმნი ბავშვებს და შესაძლებელია ამის გაკეთება და თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი, აუცილებლად თქვენ მომწვევს უნდა კითხოთ ჩემო ძვირფასებო. ისე რომ ეს მინდოდა მეთქვა, მინდოდა თქვენს გულამდე მოსულიყო ეს ყველაფერი ჩემო ძვირფასებო, გული არ უნდა გაიტეხოთ აქ და ეჭვით არ უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს. ეს არის რეალობა, ეს არის ლეგალური კომპანია, აქვს საუკეთესო ბიოდანამატები და როგორ შეიძლება ეჭვით და თქვას ადამიანმა, რომ ეს არ არის კარგი ბიზნესი, არ არის კარგი კომპანია, ან ეს არის პირამიდა. ყოლად გამორიცხულია ჩემო ძვირფასებო, უნიკალურ კომპანიასთან გვაქვს შეხება და ამიტომ გახსოვდეთ, რომ დიდი წარმატება პატარა ნაბიჯებით იწყება, ლივგუდი არის გზა უკეთესი ცხოვრებისკენ. ახლა არის ჩემო ძვირფასებო იდეალური დრო ცვლილებებისათვის. თუ გინდათ იყოთ ჩვენი გუნდის ნაწილი, მიიღეთ სწორი გადაწყვეტილება, გამოიჩინეთ სწორი ხედვა და შემოგვიერთით დღესვე, დრო არ დაკარგოთ, იმიტომ რომ დრო ფულია. დრო ძალიან ფასობს, განსაკუთრებით კომპანია ლივგუდში. ნუ მე ჩემი რეგლამენტი ამოვწურე ჩემო ძვირფასებო, ეს მინდოდა სულ რომ მეთქვა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მისმენდით. კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას. და თუ რაიმე შეკითხვა ეხლა, რამოდენიმე წუთი დარჩა და შემიძლია გიპასუხოთ ჩემო ძვირფასებო. მოგესალმებით, ბატონო ნანი, ასეთი საინტერესო პრეზენტაციისთვის. სასიამოვნო იყო ნამდვილად თქვენი მოსმენა. მადლობთ, ნინო. მიმართავთ ჩვენს სტუმრებს, თუ გაქვთ რაიმე კითხვა, როგორც მოგახსენეთ, შეგიძლიათ დააჭიროთ მიკროფონს, მე დავინახავ და ჩაგირთავთ თვალს. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ქალბატონებით. მეც მინდა მადლობა მოგიხადოთ მთელი გულით და სულით, რომ გადმოეცით ამ ჩვენი გენიალური კომპანიის შესახებ. მართლაც ენთუზიაზმის გარეშე შეუძლებელია, მაგრამ ძალიან მშვენივრად და ლამაზად გადმოეცით ყველაფერი. მადლობა ქალბატონო ნანი. წარმატებისთვის. მადლობა. გაიყარა. ქალბატონი მარიამ გიგოლაშვილი. გიგოლაშვილი. მეორეც დაადეთ ქალბატონო მაგ. მეორედ დაადეთ თითი ქალბატონო. ქალბატონი მზევი ლეჟავა. გისმენთ? კიდევ დაადეთ თითი მიკროფონს ქალბატონო და აუცილებლად გამოჩნდებით. დიდი მადლობა, ასეთი კარგი იმიცით გააჟღერე თქვენი თავგადასავალი ყველაფერი, დავრწმუნდი ამლივ გუჩი ყველაფერი, აი ციცი მას კიდე დამარწმუნე და მით უმეტეს ახლა თქვენ და ყველა. და მე კაი ხანია რომ ვესწრებით ამ გუნდს, მე მინდა დიდი სიამოვნებით რომ გავხდე თქვენი გუნდის წევრი. და დიდი მადლობა ამის და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ყველა თითოეულს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გაიხარეთ გამოხმაურებისთვის, მადლობა ქალბატონო ზეი. არ ჩანს კითხვები, მე მგონი, ნიკო. დიახ, არ ჩანს კითხვები. ძალიან კარგი. ამოუწურავი იყო თქვენი პრეზენტაცია, რომ ვფიქრობ, ყველა კითხვას გაეცა პასუხი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ქალბატონი მზევი ჯერ არ დარეგისტრირებულა, თუმცა უზომოდ უყვარს კომპანია ლივგუდი და უზომოდ უყვარს ჩვენი პროდუქტი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, კარგი გადაწყვეტილებაა, რომ უყვარს პროდუქტი. მიიღებს გადაწყვეტილებას და დარეგისტრირდება, დროს არ დაკარგავს, ძალიან მნიშვნელოვანია. თორემ ქალბატონი ციცი იტყვის ხოლმე იმ დაკარგულ ორ თვეს მისტირის. დიახ. კი. ნანო, ნამდვილად. აქ ყველა წუთი მნიშვნელოვანია, ყველა წუთი ძვირფასია, ძვირფასო სტუმრებო, ნამდვილად ასეა. უბრალოდ თქვენ რომ დარეგისტრირდებით, მერე ჩემსავით ინანებთ რატომ დაკარგეთ ის დრო. კი. კარგით, აბა, თუ მოგესალმებით, თუ შეიძლება, გული გამისკდება, რო არ ვთქვა ისე მომეწონა დღევანდელი პრეზენტაცია. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ნანი. დღეს რაღაცა ზღაპარი იყო თქვენი პრეზენტაცია, ყოველთვის კარგი არის, მაგრამ დღეს რაღაცა უფრო ემოციური და უფრო სხვანაირი იყო. ძალიან მომეწონა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ კომპანიის წევრი ვარ, ძალიან. გაიხარეთ, ქალბატონო როზა, თქვენ ისე ენთუზიაზმით ხართ, რომ ძალიან მალე პლატინის სტატუსს მოიპოვებთ, დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ოქროს სტატუსს. ეს დიდი შრომის შედეგია და შრომა ნამდვილად ფასდება კომპანია ლივგუდში. ნამდვილად შემოკარგებო. ქსელურ ინდუსტრიაში ნამდვილად არ ფასდებოდა შრომა, მაგრამ აქ ძალიან ფასდება. ესე რომ ყველას წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა ქალბატონო როზა. მოკლედ აღარ არის კითხვები, აბა ორი წამით კიდევ ვინმეს არ გქონდეს ისეთი კითხვა და დავემშვიდობოთ. დიახ, კითხვები არ არის. კარგით, გენაცვალე. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. გაიხარეთ, ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემს და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, ვინც მისმენდით ჩემო ძვირფასებო, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მშვიდობიან დილას. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.